Ճաշի ծովამდელი დაიღუპა გუშინღამი ცნობილი გახდა რომ ამ ცხეთაში გაურკვეველ ვითარებაში დაიღუპა ცოვამდელი 21 წლის ჯაბა გაბიტაშვილი თავდაცვის სამინისტრომ დაღუპულის ოჯახს ტელეფონით აცნობა რომ ახალგაზრდა თავი მოიკლა სატელეფონო ზარის შემდეგ დაღუპულის ოჯახს პირისპირ თავდაცვის სამინისტროს არც ერთი წარმომადგენელი არ დალაპარაკებია დაახლოებით 4 საათის განმავლობაში დაღუპული ცოვამდელის ოჯახის წევრები პროჟექტურასთან იმყოფებოდნენ და ცხედრის ნახვას ითხოვდნენ გარდაცვლილის ოჯახის წევრები თვითმკვლელობის ვერსიას გამორიცხავენ და საეჭვო დეტალებზე საუბრობენ პროჟექტურასთან შეკრებილი დაღუპული სახლობლები ამბობენ რომ ცოტახნის წინ კიდევ ერთი ჯარისკაცი დაიღუპა რომელიც ასევე მათი რეგიონიდან კახეთიდან იყო შეგასვენებთ რომ რამდენიმე დღის წინ ჯარისკაცის დაღუპვის შესახებ ინფორმაცია ქიზიყი ჯიმ გავრცელა თუმცა ეს ინფორმაცია თავდაცვის სამინისტრომ მოარყო ფეხზე ჰქონდა მობმული იარაღი და პირში ედო ლულა ეგ არ არსებობს არ არსებობს თუ არ დააბეზდა სამა ოთხმა კაცმა არ მოკლა ეგ არ არსებობს თავს არ მოიკლავდა ვერ მოიერეოდნე ფიზიკურად ძალიან ძლიერი ბავშვი იყო ძლიერი ბიჭი იყო რატო რისთვის არ არის არ ჩამოიყა იმიტომ რომ მოკლეს ბავშვი იმიტომ არ ჩამოიყა არ არის იმიტომ რომ მოკლეს თავი მოკლეა მიმდინარეობს ახლა გამოძიება. სამხედრო პოლიცია იგიეს და სანამ არ იქნება გამოძიების შედეგები ცნობილი, მანამდე კომენტარს არ გავაკეთებ. როგორც გამოძიება დასრულდება, კომენტარი გავკეთებ მაშინ. სად მოხდა რა რომელ ნაწილში თუ შეგიძლიათ მოხდეს? ვერ გეტყვით ვერაფერს.